სურს სიკვდილამდე გიმღეროქება. ნაზი, ძლიერი და საშრიალო. უნდა მოვქნა გული ლექსებად, რომ კითხველები შევაჟრიალო. მინდა სიტყვაში გრძნობა ჩავასხა, მინდა ელავდე ჩემში მზესავით, რომ ყველამ შესძლო შენი დანახვა, რომ შეგიყვაროს ყველამ ჩემსავით. ახლა მანქანას მივდევ ნივთივით, ვიცი არ ფიქრობს ჩემზე არავინ. ამ კიდები ხარ გულზე ტვირთივით და სიმძიმე გაქვს შესაზარავი. მაინც ტკბილია შენი დარება. შენი თავმაღლდი მგზავრების ზემოთ. მახსოვს ის წუთი, ის ნეტარება და შენი ბაგის უცნობი გემო. იქნებ წუხილი დაგაწვა საწყალს, თბილი ხიმილი მაინც მაჩუქე. ახლა შორდები საშენო საზღვარს, წყვდიადია და შენით ვაშუქე. აღმართიანი ფიქრი მაწვალებს, იქნება გზები მართლაც გაიყო. როცა ვკოცნიდი ელვარე თვალებს, მივხვდი რა ვარ და რა უნდა ვიყო. ვიცი ჟანგით არ დავიფარები, თუ ლექსში გრძნობა ჩაისახება, თუ შიგიელვებს შენი თვალები და შენი ტანი საცახცახება. დავრჩები როგორც ობოლი ბავშვი, მაინც შევირჩენ დიდებას მეფურს, რაც საყვედური მითხარი მაშინ. ქვეყანას ვეტყვი მე იმ საყვედურს, მაინც ეჭვები მე ხოლმე საწყალს. ლოცულობ სურათ შენ რომ მაჩუქე, მივალ შორდები საშინო საზღვარს. წყვდიადია და შენით ვაშუქებ.